ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო ცხოვრებას უბრუნდება, როგორც ჟურნალისტებს ოპოზიციონერმა დეპუტატმა ლევან ბეჟაშვილმა განუცხადა. ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო ცხოვრებაში 7-8 მარტის მოვლენების შემდეგ უკვე ჩართულია. მისივე თქმით, ყველა იმ საკითხზე, რომელიც ეხება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, ეს იქნება ევროპული დღის წესრიგიდან გამომდინარე თუ 12 პუნქტის შესრულება, პარტია საპარლამენტო საქმიანობაში ჩართული იქნება. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი კი აცხადებს, რომ მისი პარტია პარლამენტში საქმიანობას თემატური ბოიკოტის რეჟიმში განაგრძობს. ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებებს პარლამენტის სხვა დეპუტატები გამოეხმაურნენ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო საქმიანობაში ჩართული უკვე არის, განსაკუთრებით 7-8 მარტის მოვლენებთან დაკავშირებულ საკითხებთან, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ინტერპელაციის საკითხი განხილულ იქნა და ყველა იმ საკითხზე, რომელიც ეხება საქართველოს სახელმწიფო ეროვნულ ინტერესებს, იქნება ეს ევროპული დღესასწაულიდან გამომდინარე 12 პუნქტის გეგმის შესასრულებლად, ხალხის კონკრეტული საჭიროებები და ინტერესებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ჩართული არის და იქნება საპარლამენტო საქმეში. ჩვენ დავარქვათ ამას, არის თემატური ბოიკოტი. არც ერთი საკითხი არ გვაინტერესებს, რომელიც არ ეხება 12 პუნქტს. ეხა საკითხი არის რეფორმების შესრულება. იქ სადაც არის საბრძოლი, სამწუხაროდ მათ შორის ფიზიკურად, სტრატეგია აღმაშენებელი არის კომიტეტზე და სესიაზე წინა ხაზზე. თემატური ბოიკოტის ცნებას რეგლამენტი არ ცნობს. ხო და როგორც კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჩვენ რაც თქვენ რას სადაც გეტყვით რა არის, სადაც ჩავთვლით საჭიროდ, რომ რამე არსებითი ეხილება ვართ, სადაც ფიქრობთ, რომ უბრალოდ ანტურაჟის შექმნა არის იმისთვის, რომ ქართულ მოუცნებამ რაღაცა თქვას, რომ რაღაც ხდება ამ პარლამენტში, არა ვართ. აი ეს არის ჩვენი გზა. ვერ წარმოადგენენ რას ნიშნავს თემატური ბოიკოტი. სავარაუდოდ ეს არის ამ ბოიკოტში ყოფილ პარტიებს მიერ რაღაცა თავის გაправების მცდელობა, რომ ისინი თითქოს აი რაღაც ისევ დაპირისპირებული არიან და ისევ იმავე ხასიათზე არიან, მაგრამ აი თითქოს იმდენი ისეთი მნიშვნელობა აქვს რაღაც საკითხებს, რომ აი მარტო ამ საკითხებზე შემოდიან. ისინი დაბრუნდნენ პარლამენტში, ამას ერთი სახელი ქვია, ძალიან კარგია რომ დაბრუნდნენ. ჩვენ ძალიან გვაკლდა მათი თანადგომა, როდესაც ისეთ საკითხებს განიხილავდნენ, რა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. პოლიტიკა კარგი თუ ცუდია, საქართველოში კეთდება პარლამენტში და იმედია რომ ასე უაზროდ აღარ გავლენ, რომ მე ისე მოუწევთ შემოსვლა. ეს კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფები ეწევიან რადიკალიზაციას და სამწუხაროდ დაკავებული არიან ექსტრემისტული ქმედებების განხორციელებით. ერთადერთი რაც მათ სივრცეს უტოვებს, რომ აი ეს პოლარიზაცია შემოიტანონ, მაქსიმალურად რაღაცა თვით აქტუალიზაცია განხორციელონ, ეს არის 12 პუნქტიანი გეგმა, სადაც ყოველჯერზე სპეკულაციებით არიან გამორჩეული. ქვეყნის ევროკავშირთან დაახლოების გზაზე გამოცხადებული საბოტაჟი, რაც არ უნდა ეხლა ისაუბრონ, ეს უკან ვერ იქნება წაღებული. ეს რჩება, ეს პოლიტიკურად შეფასდება და ამას მომავალი თაობა შეაფასებს. რა შეეხება შემდგომ ნაბიჯებს, თუ ისინი მიიღებენ სადმე მონაწილეობას, ჩვენ კარი არავისთვის არ დაგვიხურავს, მოგძადნენ და მიიღონ მონაწილეობა.